გამარჯობა ბავშვებო. დღეს ასობგერა ხ ვისწავლოთ. ეს არის ასობგერა ხ. ხ როგორც ხელთათმანი. ხ როგორც ხუთი. ერთმარცვლიანი სიტყვა. იმიტომ რომ მასში მხოლოდ ერთი ხმოვანია. ეს არის ა. ასო-ასო წავიკითხოთ. თ ხ ა. თიხა. დავმარცვლოთ. ти ха ბავშვებო, ახლა დრო ავიღოთ ჩვენი ფურცელი და კალამი და წერაში ვემეცადინოთ. ასე იწერება ასობგერა ხ. ახლა დავწეროთ სიტყვა თიხა. თ ი ხ ა. თიხა. გილოცავთ ბავშვებო. თქვენ უკვე ხუთი ასო იცით. ა ი თ ს და ხ. დროა ერთად წავიკითხოთ. ხა ხა. ти ха. тха. а хи а. ай ха ха. ати ха ха. ასი ხახა. აი თხა. ათი თხა. ასი ხა. აი თიხა. აი სია. ხის საათი. ბავშვებო, შემდეგ ვიდეო-გაკვეთილში ვისწავლოთ ასობგერა ო. ასე რომ დროებით.
1 2 3 დედასკოლა.